საინტერესო მატჩის დასაწყებად და ნიკოლოზ დადიანმა შეიყვანა ბურთი თამაში. პირველი მეორე დარტყმის დროსაც სწორედ მან შეასრულა კუთხურიდან პირდაპირ დარტყმა, ნახოთ ეს ჩაწოდება არ გამოვიდა იდეალური, ვერ ითამაშა ვერც ერთ კი კონტრიერში შეიძლება გამოვიდეს დადიანის გადაცემა მარჯვნივ ხორხელი, ნახოთ რას მოიფიქრებს. სტუმართა შემტევი ისევ დადიანი მას შეუძლია შორი მანძილიდან დარტყმის განხორციელება ჯინჯოლავა მისი გოლი ვნახეთ რა წინა ტურში აქ ჩაწოდება და თავური და გადარჩა წინ 2 ნოემბერს შედგა ეს მატჩი უკვე ასრულებს 31 ტურს. ნახოთ ამ კუთხურს რა მოხდება ჩაწოდება საჯარიმოში გამოიტანეს მათუმელებმა ბურთი ისევ ჯინჯოლავა შეიძლება ამ ბურთთან იყოს პირველი თუმცა კარგად თამაშობენ აქ მასპინძლები არა ჯინჯოლავა მაინც ახერხებს ბურთის მოპოვებას ამ ორ ბრძოლაში გაითავისუფლა თავი დაარტყა შორიდან და საბოლოოდ აქ ეუფლება ბურთს. მათე დატოვა თამაში მაგრამ მათუმელებს დარჩათ მე ჩქერენაიამ შექმნა აქ უპირატესობა რიცხობრივი თავისი გუნდისთვის აქ ხორხელი თავისუფლებს თავს ასრულებს დარტყმას და გადარჩა აქ ბათუმის დინამო ითამაშა კარგად ძალიან ინტენსიურად დაიწყო იბერიამ მეორე ტაიმი და სწრაფ გოლზე არის აშკარად აქცენტი გაკეთებული ჯერ შემადგენლობაში საუბარი ალბათ უადგილო იქნება ჯერ ნახოთ ეს შეტევა რით დასრულდება ალტუნაშვილი ამზადებს დარტყმას დაარტყა და საბოლოოდ ეუფლება აქ ბურთს თავარი არბიტრი გახლავთ და ეს ჯარიმა შესრულდება დავით გაბისონია და ზვიად ბლიაძე არიან ასისტენტები ირაკლი კვირიკაშვილი და ილია იზორია ვიდეო მსაჯები და დიმიტრი ლანგულავა მეოთხე საჯი დღევანდელი შეხვედრისა ჯინჯოლავამ დაარტყა და გაიტანა 49 წუთზე თბილისელები დაწინაურდნენ გიორგი ჯინჯოლავა კი უმნიშვნელოვანეს მატჩებში უმნიშვნელოვანესი ქულების მოპოვებაში ეხმარება თავის გუნდს და ამ სეზონში მორიგი ულამაზესი გოლი გიორგი ჯინვალე ფორმაშია და ეს გოლიც ამ შესანიშნავი ფორმის ერთ-ერთი მთავარი დასტური. კიდევ ერთხელ განმეორებით უზადოდ, ულამაზესად, უძლიერესად შეძლო ამ დარტყმის განხორციელება გიორგი ჯინჯოლავამ ისედაც ძალიან აქტიურად დაიწყო იბერიამ და უნდა ვთქვათ რომ თითქოს ამწიფებდა კიდეც ამ გოლს უშუალოდ თამაშიდან გოლის გატანა და პრინციპში მომენტის შექმნა იქნება ბათუმელთა თავარი სტრატეგია ახლა ბათუმელებმა აუცილებლად უნდა შეუტიონ თლად რისკიანად და თლად ახლავე თუ არა ყოველ შემთხვევაში ამ შეხვედრის განმავლობაში ამ დარჩენილი დროის განმავლობაში ნახოთ მეორე ცდილობა როგორი იქნება გადარჩა დინამო ბათუმი და გადაარჩინა მასპინძელ არა თუ რთულ ვითარებაში ყოფი ბათუმის დინამოს არამედ ნებისმიერი გუნდისთვის ძალიან რთული დავალება იქნებოდა და პრინციპში გოლამდე რომელიც გაუშვა 59 წუთზე დინამო ბათუმმა გუნდი ახერხებდა ექსეული წინააღმდეგობის გაწევას თბილისური გუნდისთვის მე ვერ ვიტყვით რომ რაღაც რადიკალურად შეიცვალა ისევ თბილისელები აკონტროლებენ თამაშს და განსხვავება აქ ერთია რომ თბილისელები უფრო თავდაჯერებულად მოქმედებენ აქ შეიძლება კიდევ ერთი გოლი გავიდეს და გადის კიდეც გატანილი გოლის ავტორი ხდება აბირა ზაგადია რომელიც ცვლილებაზე შემოვიდა სათამაშო მოედანზე ამ ცვლებამ გაამართლა და თბილისის იბერია უკვე რომელიც არის ტრიბუნებზე სანდრო ალტუნაშვილის არაჩვეულებრივი ზუსტი გამოზობილი გადაცემა და მშვენიერი თავური და ზაგადიას მორიგი გოლი ზედიზედ მან წინა შეხვედრაში დუბლი შეასრულა ბათუმელთა წინააღმდეგ შეხვედრაში თასის ნახევარფინალში და დღევანდელ მატჩში შეძლო გოლის გატანა ეს მისი მეხუთე გოლია მესამე გოლია უფრო სწორედ ეროვნულ ლიგაში ამ ტიპში ამ სეზონში ასევე თასზე გატანილი 2 გოლი აქვს კიდევ ერთი კუთხური იქნება უკვე საპირისპიროებრივად ჩანს არ უტოვებს მეტოქეს რომ მეტოქის საჯარიმომდე მისვლა ძალიან ჭირს აქ მოხერხდა ეს ყოველივე მაგრამ დარტყმა აღარ გამოვიდა თუმელი გულშემატკივარიც და თბილისელი გულშემატკივარიც არის ტრიბუნებზე პროვინციაში გარევას და სხვა გუნდებიც რა თქმა უნდა სამგურალი ძალიან კარგ ფორმაშია და იმედია გუნდი კიდევ უფრო მაღალ მიზნებს დაისახავს აქ კარდავას დარტყმა და თურმანიძე იგერიებს ფურს და მე დამატებაზე ზაგანია ცდილობდა ამ დიდი ენერგია აღარ აქვს მასპინძელს ამდენ დაემატა ეს არის ახლა საინტერესო უკვე დაიწყო დამატებული წუთების ათვლა ეს შეგვიძლია ვთქვათ ეს კი წინა ეპიზოდი როდესაც ჯინჯოლავა მარჯვენა ფლანგიდან აღმოჩნდა შეტევაში ეს უკვე საფინალო სასტვენის ხმა ბაკურნიროა მისცა ნიშანი იმისა რომ დღევანდელი მატჩი დასრულდა გიორგი ჯინჯოლავა 59 წუთი